მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Top News. დაიხურა თუ არა საბავშვო ბაღები წალკის მუნიციპალიტეტში პირველ საათზე 5 საათის ნაცვლად. სოციალურ ქსელში წერე, რომ ბაღები დროზე ადრე დაკეტეს, რადგან მისი თანამშრომლები რუსთავში ქართული ოცნების პარტიულ ღონისძიებაზე წაიყვანეს. იგივეს გვიდასტურებს ჩვენი წყაროც, თუმცა წალკის მერი უარყოფს. არა არის დაკეტილი საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს, მოსახლეობა მიდის სოფლებიდან თავისით. ასე პასუხობს წალკის მერი ილია საბაძე ჩვენს შეკითხვას. იგი ასევე ამბობს, რომ მოქალაქეები წალკიდან პარტიულ ღონისძიებაზე დასაწრებად საკუთარი ინიციატივით მიდიან. დღეს დილით სოციალურ ქსელში ინფორმაცია გავრცელდა, რომლის თანახმად რუსთავში ქართული ოცნების ღონისძიებაზე დასწრების გამო წალკაში ბაღები პირველ საათზე დაასრულებდნენ მუშაობას. ჩვენი ინფორმაციის გადამოწმების მიზნით წალკის მუნიციპალიტეტის ბაღ-ბაღების გაერთიანებაში დილიდან რეკავდით, თუმცა არავინ გპასუხობს. ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით პარტიულ ღონისძიებას ქალაქ რუსთავში მართავს. ნამდვილად იყო თუ არა ჩართული ადგილობრივი მოსახლეობა გოდერძის უღელტეხილის და მიმდებარე კურორტების განაშენიანების გეგმის დამტკიცების პროცესში. ჩვენმა ტოქტივის დრონმა მთელი ბეშუმი შემოიარა, თუმცა ერთი ადამიანიც კი ვერ უნახეთ, ვინც იცოდა ამის შესახებ რაიმე. საწინააღმდეგოს ამტკიცებენ საკრებულოს დეპუტატები, თუმცა მათი მსხდომი სოქმია მხელს, რომელზეც განაშენიანების გეგმა განიხილეს. თემაზე ვრცელ რეპორტაჟს გამოშვების ბოლოს თემის თემაში შემოგთავაზებთ. მანამ კი ვნახოთ ადგილობრივების კომენტარები. მე შემეკითხონ, აგერ გზაზე ვცხოვრობ. სხვა მეზობლებს კითხეს რომელია? არავის არა საერთოდ. მათი სასტუმრო არ გვინდა ჩვენ. მათი შემოსავალი მათი იქნება, გრეს რა შემოსავალი იქნება მათით. მათი რო იქნება სასტუმრო, შემოსავალი მათი იქნება. აი, როგორ წარმოგიდგენია ამ დაბის განვითარება? როგორ წარმოგიდგენია? საკურორტო ზონად. თქვენი ადგილობრივების განვითარებით. ადგილობრივების განვითარებით, მარა გლეხი мама პაპის სეული ოდითგანვე ეს არის ისტორიული ბეშუმი. და მინდა რომ განვითარდეს და გლეხსაც ჰქონდეს რაღაც შემოსავალი. დაიცალა სოფლედი, დაიცალა ბეშუმის საქონლით. ბულოს რაიონის მასშტაბში საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ადამიანს ოჯახს ყოველგან ეკუთვნება თვითონ ერთი ოჯახი რაღაცა რომ გააკეთოს, ეს არის ჩემი ბულოს რაიონის ადგილის ტერიტორია. მე არ შემიძლია ბულელკაც გავაკეთო, შეუძლია ვიღაცა სხვადასხვა ხალხს მოვდნენ და გააკეთონ, მასე ადარია, რა ვიცი. ეს არის გლეხის ფუნქცია ყველაფერი. 200000 ლარზე მეტის დახარჯას გეგმავს ახალქალაქის მერია ნომერ 1 სამხედრო ქალაქის ტერიტორიაზე კილომეტრზე მეტი სიგრძის საკანალიზაციო სისტემის შეცვლისთვის. ტენდერი უკვე გამოცხადებულია. სახელმწიფო შეწყვეტების სააგენტოს ვებგვერდზე არსებული ინფორმაციის მიხედვით, იგეგმება არსებული საკანალიზაციო ქსელი სახლით ჩანაცვლება. ასევე დოკუმენტის მიხედვით, კომპანია, რომელიც ტენდერს მიიღებს, სამუშაოები ხელშეკრულების გაფორმებიდან დაახლოებით 3 თვეში უნდა დაასრულოს. წინადადებების მიღება 20-23 სექტემბერს იწარმოებს. 2010 წლიდან დღემდე ჩინეთის მიერ საქართველოში განხორციელებული უცხოური ინვესტიციები 700 მილიონ ლარზე მეტს არ აღემატება. ამის შესახებ საუბარია სამოქალაქო იდეის კვლევაში, რომელმაც საქართველოში ჩინური და დასავლური ინვესტიციები შეისწავლა. შედარებითი ანალიზის მიხედვით, პანდემიის შემდგომ პერიოდში აშშ-ის გაერთიანებული სამეფოსა და ნიდერლანდების საინვესტიციო ჩართულობა მზარდი ტემპით ხასიათდება. ძირა ეკონომიკის მქონე ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმაც კი ისეთი როგორიცაა მარტა საქართველოში უფრო მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციები განახორციელეს, ვიდრე ჩინეთმა. მთავრობის მიერ წარმატებულ ნაბიჯად შეფასებული სტრატეგიული პარტნიორობა რამდენად წარმატებულად გამოიყურება რიცხვებში? რა ინვესტიციებს ახორციელებს ჩინეთი დასავლეთის ქვეყნებთან შედარებით და როგორ გამოიყურება პროცენტული განაწილება? მოუსმინოთ სამოქალაქო იდეის თავმჯდომარეს თინა ხიდაშელს. სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ მივესალმებით და გაგვიხარდებოდა, რომ მართალი იყოს ხელისუფლების პროპაგანდა იმის შესახებ, რომ სტრატეგიული შეთანხმების გაფორმების შემდეგ გაიზარდა ინვესტიციები, გაიზარდა ვაჭრობა ჩინეთთან, გაიზარდა ეკონომიკური ურთიერთობები. სამწუხაროდ ეს არ არის სიმართლე, ამას ადასტურებს მონაცემები, რომელსაც ვიღებთ რეგულარულად ფინანსთა მინისტროდან და სტატისტიკის დეპარტამენტიდან, სადაც ცალსახად ჩანს, რომ მაგალითად 2024 წელს პირველ კვარტალთან შედარებით მეორე კვარტალში გვაქვს მნიშვნელოვანი კლება ვაჭრობის ჩინეთთან.
გვაქვს აბსოლუტურად არ გვაქვს რაიმე პროგრესირებადი ეკონომიკური დინამიკა არც ვაჭრობაში და არც ინვესტიციებში. ჩინეთის ინვესტიციები ისევე დაბალია, როგორც იყო მთელი ამ წლების განმავლობაში, გარდა 2014-ისა, როცა ერთწლიანი ამოვარდნა იყო. Და თუ შედარებით რიცხვებში ავიღებთ, ნახავთ, რომ ჩვენს სტრატეგიულ ნამდვილ პარტნიორებთან შედარებით იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირის ქვეყნები, დიდი ბრიტანეთი, თურქეთი თუ აზერბაიჯანი, ჩინეთი მნიშვნელოვნად ჩამორჩება ამ სახელმწიფოებს ვაჭრობაშიც და ინვესტიციებში. ამიტომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება პირიქითაც კი. Тенденция уარყოფითია, როგორც ჩანს, ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა ელოდება ისე როგორც თელდარჩენი სამყარო იმას, რომ ამოხდება აქ არჩევნების დროს და ამის შესაბამისად შესაძლოა შემდეგ შეცვალონ პოლიტიკა, მაგრამ ამ წუთას ეს ცვლილება არ ჩანს. ახლა კი ტრადიციულად გიტოვებს სტუდია ვაშინგტონს. მეტი დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს toktv.gg და Facebook გვერდს toktv. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. დროებით. პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა და დემოკრატმა ლიდერებმა ყოფილ პრეზიდენტ დონალდ ტრამპზე თავდასხმის მცდელობა დაუყოვნებლივ დაგმეს. ამერიკაში უთანხმოებებს მშვიდობიანად წყვეთთ, საარჩევნო ყუთთან და არა იარაღის საშუალებით. ნებისმიერი სახის პოლიტიკური ძალადობა ამერიკაში დაუშვებელია. საიდუმლო სამსახურის ქმედუნარიანობაზე საუბარი 13 ივლისს ტრამპზე პირველი თავდასხმიდან გააქტიურდა. ორივე მხარე თანხდება, რომ სამსახურში, რომელიც უმაღლესი რანგის მოქმედ და ყოფილ ოფიციალურ პირებს იცავს, ცვლილებების გატარება და მეტი რესურსია საჭირო. რესპუბლიკელი ლიდერები დემოკრატთა რიტორიკის შეცვლასაც ითხოვენ. დონალდ ტრამპის მოკვლა ბოლო რამდენიმე თვეში უკვე ურმასცადა. ეს საკმაოდ ძლიერი მტკიცებულებაა იმის, რომ მემარცხენეებმა რიტორიკა უნდა შეარბილონ, ვიდრე ვინმე დაშავდება. მხარდაჭერისთვის ტრამპმა ოპონენტებისადმი მადლიერება გამოხატა. პრეზიდენტმა ბაიდენმა დამირეკა. სასიამოვნო საუბარი გვქონდა, ამას ვაფასებ. ძალიან სასიამოვნო ზარი მქონდა კამალასგან. ძალიან სასიამოვნო იყო. ძალიან, ძალიან. ეჭმიტანილი 58 წლის რაიან რუთია. ის ფლორიდაში ტრამპის გოლფის მოედანთან შეერაღებული 12 საათი იმალებოდა, ვიდრე ის შენიშნეს, აედევნენ და დააკავეს. რუთი უკრაინის მხარდამჭერი აქტივისტია. 2022 წელს მან რუმინეთის Newsweek-ს უთხრა. ეს კონფლიქტი ნამდვილად ჩავთეთრია. ეს არის ბრძოლა სიკეთესა და ბოროტებას შორის. იმის მიუხედავად, რომ ეჭმიტანილი თითქოს უკრაინაში საბრძოლოდ მოხალისეებს ეძებდა, მან თავად უკრაინელ მებრძოლებზე სერიოზული ადამიანის შთაბეჭდილება არ დატოვა და მასთან საქმის დაჭერა უკრაინაში არავინ ისურვა. ამას ადასტურებს ლვივიდან ამერიკის მოქალაქე ეველინ აშენბრენერიც, უკრაინის საერთაშორისო ლეგიონის ერთ-ერთი ყოფილი საბრძოლო მეთაური. He was the only one. ის არაადეკვატური იყო, თვლიდა რომ თავად იყო ერთადერთი, ვინც იცოდა თუ როგორი უნდა ყოფილიყო უკრაინის დახმარება. მარტო მან იცოდა რა უნდა გვექნა და თუ მას არ დავუჯერებდით და მის გიჟურ იდეებს არავიტაცებდით, ესე იგი უკრაინის დახმარება არ უსურდა და რუსეთის მოგებას ვემხრობოდით. რუთს სასამართლომ ბრალი უკვე წაუყენა, იარაღის უკანონოდ ფლობისა და წაშლილი ნომრის მქონე იარაღის თანქონის გამო. თავდასხმის ფაქტზე გამოძიება გრძელდება. კეტრინ გიბსონი, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა. ალადეიდა სოფელ ბეშუმიდან. ეს კი ტოქტივის დრონია. ჩვენმა დრონმა გოდერძის უღელტეხილზე ბეშუმსა და მიმდებარე სოფლებს მას შემდეგ მიაკითხა, რაც ხულოს საკრებულომ გოდერძის უღელტეხილის არეალის გენერალური გეგმა დაამტკიცა, ისე რომ ადგილობრივებისთვის დიდად აზრი არ უკითხავს. სხდომაზე, რომლითაც ეს გადაწყვეტილება იყო მიღებული, საწინააღმდეგოს ამტკიცებდნენ,
საოქმო ჩანაწერით, რომელიც ჩვენმა რედაქციამ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის შედეგად მიიღო, ირკვევა, რომ სხდომაზეც გადაწყვეტილების მოწინააღმდეგეები, ასეთი კი საკრებულოში ხუთი წევრი აღმოჩნდა, ითხოვდნენ ადგილობრივი მოსახლეობის რეალურად ჩართვას გადაწყვეტილებაში. ამას ითხოვდა ჩვენი რედაქციაც, მაგრამ პასუხად მივიღეთ, რომ მოსახლეობა შეძლების დაგვარად იყო ინფორმირებული. ჩვენმა დრონმა ბეშუმში ყველა ოჯახი შემოიფრინა და არაერთ ადამიანს უხმო. ჩვენ ვერ ვიპოვეთ ვერც ერთი ადამიანი, რომელსაც რაიმე სმენოდა განაშენიანების გეგმის განხილვის თაობაზე. ძიაოთარს დრონმა საქონლის მწყემსვისას მიაკითხა. ხულოს რაიონის მასშტაბში საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ადამიანს ოჯახს ყოველგან ეკუთვნება თითო ერთი ოჯახი რაღაცა რომ გააკეთოს, ეს არის ჩემი ხულოს რაიონის ადგილის ტერიტორია. მე არ შემიძლია ხულელკაც გავაკეთო, შეუძლია ვიღაცა სხვადასხვა ხალხს მოუდნენ და გააკეთონ, მაგრამ ასე არ არის, რა ვიცი. ეს არის გლეხი ფუნქცია ყველა. ოთართან ერთად განაშენიანების გეგმის განხილვის შესახებ არაფერი იცოდა ადგილობრივმა მეწარმემ ციალამ. ციალა ამბობს, რომ ბეშუმი ტურისტულად უნდა განვითარდეს, მაგრამ არა დიდი სასტუმროებით, რაზეც ახლა ნებართვებია გაცემული. მე შემეკითხონ, აგერ გზაზე ვცხოვრობ. სხვა მეზობლებს კითხეს რომელია? არავის არა საერთოდ. მათი სასტუმრო არ გვინდა ჩვენ. მათი შემოსავალი მათი იქნება, გრეს რა შემოსავალი იქნება მათით. მათი რო იქნება სასტუმრო, შემოსავალი მათი იქნება. აი, როგორ წარმოგიდგენია ამ დაბის განვითარება? როგორ წარმოგიდგენია? საკურორტო ზონად. თქვენი ადგილობრივების განვითარებით. ადგილობრივების განვითარებით, მაგრამ გლეხი მამა პაპის სეული ოდითგანვე ეს არის ისტორიული ბეშუმი. და მინდა რომ განვითარდეს და გლეხსაც ჰქონდეს რაღაც შემოსავალი. დაიცალა სოფლედი, დაიცალა ბეშუმი საქონლით. ადგილობრივ და ცენტრალურ მთავრობას, გარდა მოსახლეობის ჩართულობის მოთხოვნისა, სამოქალაქო აქტივისტები და ორგანიზაციები სთხოვდნენ ყურადღების გამახვილებას გეოლოგიურ პრობლემებზე, წყლის რესურსების საკითხზე, საკურორტო არეალში მოქცეული ტყეების მართვის და გოდარძის ალპური ბაღის გაფართოების მომავლის ბუნდოვანებაზე, ურბანულ და არქიტექტურულ საკითხებზე. თუმცა გენერალური გეგმა ამ საკითხების გათვალისწინების გარეშე ისე დამტკიცდა, რომ ადგილობრივ მოსახლეობასთან მხოლოდ ტოქტივის დრონი ავიდა სალაპარაკოდ.